ძალიან სწორი იყო, რომ აი ეს 14 აპრილი, რომელიც ცნობილია დაკავშირებულია ქართული სახელმწიფო სტატუსის დაცვასთან, დღევანდელ დღეს დაკავშირებული იქნა გალში შექმნილ მდგომარეობასთან და აფხაზთა კრება ამასთან დაკავშირებით აწყობს 14 აპრილს შეკრებას, ძალიან დიდ შეკრებას, უბრალოდ მიტინგს გალის პრობლემასთან დაკავშირებით და კონკრეტულად გალში ქართული ენის ამოძირკვის მცდელობასთან დაკავშირებით. Ну, დღემდეც რასაკვირველია ქართული ენა იქ იყო ამ ტერიტორიაზე შევიწროებული, მაგრამ დღეს განსაკუთრებით დიდი საფრთხე ემუქრება საბოლოოდ უნდა ამოძირკონ და აგრძელონ მთლიანად ამოუკვეთონ ფეხი როგორც სასწავლო სისტემიდან, საერთოდ გალიდან ქართულ ენას. Და ამიტომ აი ეს აქცია ეძღვნება სწორედ ამ საკითხს, ქართული ენის დღე დაკავშირდა აი ამ ოკუპირებულ ტერიტორიაზე ქართული ენის ამოძირკვის მცდელობასთან და ქართული საზოგადოება მთელი თავისი პოლიტიკური ძალებიანად რა თქმა უნდა ვალდებულია რომ წინააღმდეგეს ამ პროცესს და მთელ მსოფლიოს გააგებიოს თუ რა ხდება რუსეთის მიერ ოკუპირებულ ამ ტერიტორიაზე.